მე ვარ მედიამ შულდაძე აფხაზეთიდან დაახლოებით 15 წლის წინ ვინაიდან იმ პერიოდში ძალიან ეკონომიურად რთული მდგომარეობა იყო საქართველოში გადავწყვიტეთ ჩემმა დამ და მე წავსულიყავით ემიგრაციაში მე გადავიპარე ლიტვიდან ესპანეთში იყო ძალიან რთული გზა და ამისთვის დამჭირდა დაახლოებით 2 თვე პირველი რაც ესპანელების გაცნობის შემდეგ გრძნობა დამებადა ეს იყო კეთილი შური აი იქ ვიგრძენი თუ რამდენად მნიშვნელოვანია მათვის ოჯახური სიწმინდე ტრადიციები არ არსებობს რაიმე მიზეზი რის გამოც რომელიმე შვილი დედას ეტყვის რომ თქვათ იმ დღეს ვერ იქნება თავისი ოჯახის გვერდით ესპანეთში დავყავი 3 წელი და შემდეგ დედის ჯანმრთელობის გამო მომიწია საქართველოში დაბრუნება ახსენი პატარა ყავის სტენდი შემდეგ ეს ყავის სტენდი გადავიტანეთ ქარვასლაში და დღესეც ფუნქციონირებს. გითხრათ სიმართლე, მეტი იმედები მქონდა, თუმცა სამწუხაროდ ვერ ვიტყვი რომ შემოსავალი რომელიც ქარვასლაში არსებული ყავის სტენდიდან შემოდის, არის საკმარისი ერთი ოჯახის სარჩენა. ჩემს ირგვლივ მეგობრები ყველა თვლიან რომ მე უნდა წავიდე ესპანეთში, ვინაიდან ჩემი და, ჩემი გაზრდილი დიშვილი და ჩემი მეუღლე იქ ცხოვრობენ. და თითქმის ვერავინ მიგებს იმას რომ აი მე მიყვარს საქართველო და ამიტომ არ მინდა წავიდე ემიგრაციაში. მე იმ თაობიდან ვარ, რომლებმაც 9 აპრილი გადავიტანეთ. ვიყავი 13 წლის და მახსოვს როგორ დავხიე ყელსახვევი. ეს იყო ცხოვრებაში ჩემი პირველი და ყველაზე დიდი პროტესტი. და მას შემდეგ აი თითქოს ესეთი პროტესტი არ მინახავს და აი ამ ახალგაზრდებმა გამახარეს, გამაოცეს. რა თქმა უნდა, ყველა აქციას ვუერთდებოდი, შევუერთდები ყოველთვის და ვიტყვი რომ აი მე მინდა ვიყო ყველა ახალგაზრდა ზურგი. კანონი რომელიც ჩვენმა ხელისუფლებამ ჩვენ და სამწუხაროდ უკვე მიიღო, ვთვლი რომ თავისუფლების და არჩევნის უფლებას გვართმევს. ამ კანონის მიღებით მე ეჭვმეპარება რომ ჩემი ოჯახი შეძლებს დაბრუნდეს საქართველოში. იძულებული ვიქნები რომ მეც წავიდე ემიგრაციაში და რა ვიცი, ალბათ მთელი ცხოვრება ვიცხოვრო უბედურმა, იმიტომ რომ მხოლოდ საქართველოში ვგრძნობ იმის დამიუხედავად, რომ ვამბობ, რომ ევროპა ეს არის თავისუფლება. აი მე მინდა ის თავისუფლება იყოს ჩემ სამშობლოში და ვცხოვრობდე ჩემ საქართველოში. მე მინდა რომ საქართველოს ევროპული ქვეყანა გახდეს. ის თამასა, რაც ევროპასა აქვს, საქართველოშიც დამკვიდრდეს და აი ცხოვრების დონე მაიწიოს და ყველა ემიგრანტი დაბრუნდეს საქართველოში. და მე ვფიქრობ, რომ აი ამისთვის საჭიროა სწორი ხედვა. და სწორი ხედვა ჩემთვის დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომ არის გზა ევროპისკენ.